მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება წრიული ტაროც და ჯეინ ოსტინის ტაროსაც მოვიხმარ, იმიტომ რომ საუბარი მექნება მასზე, რომელიც დაიკარგა. თქვენი ცხოვრებიდან, დიახ, დაიკარგა. რატომ დაიკარგა? აი ამ თემაზე გვექნება ჩვენ ტაროს გაშლა. ნახოთ აბატა რო გაიშლება სქემის მიხედვით 6 პოზიციად, ანუ 6-ი შეკითხვა უნდა დავსვათ. რატომ დაიკარგა? პირველი. მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ ეხლა. პირველი. მეორე. რა მიზეზით არ გირეკავთ? რა არის ეს მიზეზი, რატომაც არ გირეკავთ? მესამე. ღირს რომ თქვენ გადადგათ პირველი ნაბიჯი? თუ გადადგავთ, რა თქმა უნდა. მეოთხე, აქვს სურვილი რომ განახლდეს თქვენი ურთიერთობა? მეხუთე, გამოვა კონტაქტზე? მეექვსე, რა პერსპექტივა აქვს თქვენს ურთიერთობას? რა პერსპექტივა აქვს თქვენს ურთიერთობას? დავიწყოთ. პირველი. ერთი წამით ჯეინ ოსტინის ტაროც გავამზადო. აი ეს. იცით ხო ეს ტარო? აი. პირველი შეკითხვა. მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ ეხლა. მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ ეხლა. ნახეთ როგორი პიროვნება. შეუმდგარი. შეუმდგარი პიროვნება, რომლისთვისაც მთავარია მარტო ქალი. ქალთან ურთიერთობა, ინტიმი, სექსი. აი ეს აინტერესებს, სხვა არაფერი. არც ცხოვრებისეული გამოცდილება არ აქვს სხვათაშორის მიღებული. დიდი ჭკუაც არ აქვს. დიდი სიბრძნე და ჭკუა. არ აქვს ამ ადამიანს ნიადაგი. არ ამყარი, ყიფე, ყიფე ნიადაგი. შეუმდგარი პიროვნება, რომ საქმისთვისაც არ ვარგა. უნიათო, შნო არ აქვს, მარიფათი არ აქვს, დამოკიდება ცხოვრების თავი არ აქვს. უნდა იყოს ვიღაცაზე დამოკიდებული. ვიღაცის ხელებში შემკურე უნდა იყოს, ვიღაცა უნდა ეხმარებოდეს. თუ ვინმე არ დაუდგა გვერდით, ისე არ ვარგა თვითონ. ან სამსახურის დაწყება, ან რაღაც შემოსავალი, ან რაღაცა. თვითონ დამოუკიდებლად არაფერი არ არის ეს პიროვნება, შეუმდგარი პიროვნება. თუნდაც იყოს 35, 38, 48 წლის შეუმდგარი შეუმდგარია. ადამიანს, მამაკაც განსაკუთრებით, 19 წლის, 19 კი არაცო, 17 წლის ასაკშივე ეტყობა უკვე კოჭებში მარიფათი, შნო, რისი გამგეთებელია, მისი აზროვნება, მისი დიპლომატია. ამ ადამიანს ვერაფერს ვერ ვამჩნევ მაგნაერს. Ну, ყოველთვის არტკანი ესეთია. მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. აბა ნახოთ ერთი. ჯეინ ოსტინ შევეკითხოთ რა სიტყვის ამ პიროვნებაზე, მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ როგორია. მისი დამოკიდებულება. გართობა. ახაც ამოვიდა ესე, ორიანის მონეტები. ისეთი ინფორმაცია მოდის თითქოს პერსონალურად ვშლი ტაროს. აქაც გართობა ჩანს და აქაც გართობა ჩანს. აქაც ქალის სურვილია და აქაც ქალის სურვილი. შემდეგ, რა მიზეზით არ გირეკავთ? მოხდა რაღაცა ისეთი რაღაცა, რომ იყო თქვენთან და უცბად წავიდა, დაიკარგა. გაინტერესებთ ეხლა სად წავიდა, ხო? ურეკავთ, არ გასუხობთ. ისა ეს სათან. სად არის, ხო? სად არის? რა მიზეზით არ გირეკავთ? აბა ნახოთ, არადა თქვენ არ გინდათ რომ დაიმცირო თავი, არ ურეკავთ. რა მიზეზით არ გირეკავთ? ნახოთ ერთი. აი ნახეთ, თქვენი ურთიერთობა დაიწყო ძალიან ისე სპონტანურად, ურთიერთმოწონებით, ძალიან მოგეწონეთ მე საუბარი, ის ეს გაიბა საუბარი, აზრების გაცვლა, გამოცვლა, შესახედავად ძალიან მოგეწონათ, როიტყვანა ფიზიკურად მიზიდულობა სასწაული იყო. იყო ფიზიკურად მიზიდულობა სასწაული. აი ეს ორი ადამიანი, რომლებიც ერთმანეთს იზიდავენ, აი როგორც ცხოველი მიზიდულობა, გესმით?
აი ზევით არის რაღაცა ესეთი ცხოველი, ხო, ხო ხედავთ, ნახეთ, ფრინველი ცხოველია რაღაცა ესეთი. ხო და აი ამ ურთიერთ ეს არის უფრო როგორ იცით, აი მიწიერი ენერგიები, აქ კოსმიური ენერგიები არ ურევია ამ საქმეში, აქ უფრო მიწიერი, მიწიერი ხორციელი ენერგიები ურევია. ამ ურთიერთობიდან ხშირ შემთხვევაში რომელიღაცა გადის ხოლმე. ვნახოთ აბა როგორ განვითარდება მოვლენები, ნუ გადავახტებით მოვლენებს წინ. რა მიზეზით არ გირეკავთ? გირეკავთ, რა მიზეზით არ გირეკავთ? აი ნახეთ ახლა, აბა ვნახოთ, უფრო რაღაცა ღალატის მსგავსი თითქოს აზრები აქვს. აბა ვნახოთ ერთი ჯეინ ოსტინის ტაროს შევეკითხოთ. ჯეინ ოსტინის ტაროს შევეკითხოთ. რა მიზეზით არ გირეკავთ, რა ხდება? კვერთხების პაჟი ამოვიდა. აქაც ამოვიდა კვერთხების პაჟი, მამაკაცი, რომელიც არის ტემპერამენტიანი და უყვარს ქალები რა. მექალთანე ქალი, ესა მამაკაცია, მექალთანე, ქალები უყვარს. ხო, ეს აქ დავდო, არა. შემდეგ ნახოთ, რა მიზეზით არ გირეკავთ? Ну, შემიძლია ვთქვა, რომ ვიღაცა ქალისკენ გადაიხარა. ესეც ამას მეუბნება და ესეც ამას მეუბნება, რომ ვიღაცისკენ არის უფრო გადახრილი ეხლა ამ ეტაპზე. შეიძლება სოციალურ ქსელში გაიცნო ვინმე ან სადმე, ვიღაცის ინტერესი აქვს. ჯერ შეიძლება არც არაფერი არ კონდეთ ურთიერთობა, მაგრამ ვიღაცის ინტერესი აქვს. მესამე, ღირს რომ თქვენ გადადგათ პირველი ნაბიჯი, მესამე, აბა ნახოთ. ღირს რომ თქვენ გადადგათ პირველი ნაბიჯი, თქვენი დარდი ჩანს, ნახეთ, აქ არის წყალქვეშა დინებები. სხვათა შორის თქვენ ძალიან გაინტერესებთ რომ გადადგათ ნაბიჯი და გაიგოთ რა ხდება. თქვენი დარდი, თქვენი ფიქრი, იმიტომ რომ აი რამდენიმე შეხვედრიდან უკვე იმდენი, ასე ვთქვათ, იმდენი იქნა ამ ადამიანმა, რომ ცოტა არ იყოს სიყვარულიც კი გააღვიძა თქვენში. აი ეს თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც ფიქრობს როგორ მოიქცეს, დარეკოს, გაუგზავნოს SMS-ი, თუ პირდაპირ მივიდეს მასთან სახლში. ფიქრობთ ამაზე? იმდენად რომ თქვენი მეგობრებიც კი გამჩნევენ, რომ რაღაცა ესეთი ფიქრიანი სახე გაქვთ და გეკითხებიან, რამით შეგვიძლია დაგეხმაროთ? ხო, აბა რა უნდა დაგეხმაროთ? ეს ძალიან ისეთი, შეიძლება იმათმა არც არაფერი არ იციან ამ ურთიერთობაზე. მოკლედ, თქვენი პრობლემაა. თქვენია, თქვენ უნდა მოაწესრიგოთ. 1, 2, 3 და მე-4. აქვს სურვილი რომ განახლდეს თქვენი ურთიერთობა? აბა ვნახოთ, მას აქვს სურვილი რომ განახლდეს თქვენი ურთიერთობა. სამყაროს გამოწვევა, სამყაროს გამოწვევა. სხვათა შორის თქვენ ძალიან მაგარი ქალი ხართ. ძალიან მიმზიდველი, ქარიზმატული. მომენტებში აქვს, როგორ არა, თქვენნაირი ქალისგან ნორმალური მამაკაცი ესე ადვილად ვერ გავა და არც გავა. ეხლა ამ ეტაპზე რომ დაუშვათ ვიღაცაზეა გადართული და აქ გამოჩნდა ეს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ თქვენგან გასულია. უბრალოდ არც გეუბნებათ სიმართლეს, იმიტომ რომ აპირებს დაბრუნებას, ხო გესმით? აი სამყაროდან გამოწვევა არის ასეთი. თქვენ ჩახართ აი ასეთი კვერთხების დედოფალი, მაგრამ გიღირთ თქვენ ამ პიროვნებასთან ურთიერთობის გაგრძელება? ანუ შეკითხვა რაში მდგომარეობს? აქვს სურვილი რომ განახლდეს თქვენი ურთიერთობა? კი, მომენტებში აქვს. უბრალოდ რაღაცა რეზერვებში გადაგიყვანათ, იცით? ეხლა ამ ეტაპზე სხვაზე ფიქრობს, მაგრამ თქვენ ხართ რეზერვში. დაგიბრუნდებათ ისევ. გამოვა კონტაქტზე, აბა ვნახოთ ერთი მისი კონტაქტზე გამოსვლა. მე-5, აგერ არის მე-5. გამოვა კონტაქტზე. ეს ადამიანი ძალიან დიდ ენერგიას გართმევთ. რაზედაც ვფიქრობთ, იქით მიდის ჩვენი ენერგია, ხო გახსოვთ? ვიზედაც ვფიქრობთ, მისკენ მიდის ეს ენერგია და მას ვყვებავთ ჩვენი ენერგიით. ეს ადამიანი როგორც ენერგოვამპირი ისე ჩანს, ის იტაცებს თქვენგან ენერგიას, გინდათ თუ არ გინდათ, გეფიქრებათ მასზე. სხვათა შორის ეხლა დასუსტებული მეჩვენება ეს ადამიანი. მე-5, აბა ვნახოთ ესე. მე-5 გამოვა კონტაქტზე, ჯეინ ოსტინის ტაროს შევეკითხოთ. ჯეინ ოსტინის ტაროს შევეკითხოთ. ვიღაცა დგას მესამე პიროვნება ქალის სახით. მესამე.
სამკუთხედი გამოიხატა. ქალბატონის სახით გამოჩნდა პიროვნება, ეს არის ხმლების დედოფალი, ყვავების დედოფალი, რომელიც ცდილობს რაღაცნაირად გააფუჭოს ეს ურთიერთობა. ეს ურთიერთობა არ გაფუჭდება თუ ამ თქვენს პარტნიორს გრძნობა აქვს თქვენს მიმართ. რა თქმა უნდა, ეს არის როგორც ორჯერ ორი, ოთხი ისე. მაგრამ აქვს კი გრძნობა? მოდით შევეკითხოთ. აქვს კი გრძნობა თქვენს მიმართ თქვენს პარტნიორს, რომელიც წავიდა და დაიკარგა? ნახოთ. ნახოთ აბა. კი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ტუზის კვერთხები ამოვიდა. დიდი ლტოლვა აქვს თქვენს მიმართ. დიდი ლტოლვა აქვს. ვნახოთ უახლოეს მომავალში, აბა, თუ ხედავთ თქვენ ერთად და შემდეგ გავაგრძელოთ, თუ ჯერ შევეკითხოთ. მე-6-ე, რა პერსპექტივა აქვს თქვენს ურთიერთობას? კი ბატონო, მე-6-ე შეკითხო. რა პერსპექტივა აქვს თქვენს ურთიერთობას? ეს ადამიანი ცოტა ნაწყენი ხომ არ არის? ისი არაფრიდან წავიდა და დაიკარგა, რაღაც არ ამგონია. უფრო კამათი, უფრო რაღაცა შელაპარაკება მოხდა თითქოს, ხო? შეიძლება ეს მომიზეზებაც კი იყო, უბრალოდ უნდოდა გასვლა და მოიმიზეზა ეს რაღაცა წამოწალაპარაკება. აბა ვნახოთ ერთი ამპიროვნების, როგორ გითხრათ, რამდენად კიდევ უტრიალებს აი ეს ბოღმა გულში თქვენს მიმართ და სიბრაზე. აბა შევხედოთ ერთი. როგორც ქალი ძალიან მოსწონხართ, ძალიან უნდი ხართ და ენატრებით. ვერავინ ეხლა ამ ეტაპზე არავინ არ ჩანს, ვინც თქვენ გადაგწონით. აბა ვნახოთ. ვიღაცა ქალბატონი კი არის, მაგრამ სერიოზულად არა. ნახეთ, ფორტუნა ამოვიდა. აი ფორტუნა, ბედის ბორბალი. რაც ხდება, ეს სამყაროდან ხდება ეს ყველაფერი. არა, ამ ადამიანს გართობა უნდა რა. გართობა უნდა. ძალიან მოსწონხართ როგორც ქალი და ფიქრობს როგორც გართობას. სერიოზულად არ მოიაზრება ეს ურთიერთობა უკაცრავად. აბა ვნახოთ ჯეინ ოსტინის ტაროსაც შევეკითხოთ. ჯეინ ოსტინის ტაროსაც შევეკითხოთ. ესე იგი საუბრობთ რაზე, რატომ დაიკარგა? დაიკარგა იმიტომ რომ გაიბუსხა რაღაცაზე. და ასეთნაირად თითქოს გაწყვეტა უნდა თქვენთან ურთიერთობა, მაგრამ არ გამოსდის, ეფიქრება თქვენზე. აი ამ რეჟიმში, აი ამ რო დაიკარგა, გამოჩნდა კიდევ ვიღაცა, გამოიკვეთა სამკუთხედი და ცდილობს ახლა ის ვიღაცა, რომ გაიყვანოს ამ ურთიერთობიდან. ეს ადამიანი, თქვენი პარტნიორი დაბრუნდება ამ ურთიერთობაში, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს იქნება დროებითი დაბრუნება. იმიტომ რომ რომელიღაცა მერე მაინც გადის ამ ურთიერთობიდან. ნახოთ აბა რომელი. რომელი გადის ამ ურთიერთობიდან? შვიდიანის კვერთხები ჩანს, კი დაბრუნება ჩანს ამ პიროვნების. თქვენ გადიხართ ამ ურთიერთობიდან. რაღაცა ხდება ისეთი, აი რაც ძალიან არ მოგეწონებათ, იცით, მისგან და გადიხართ ამ ურთიერთობიდან. როგორ მოსწონს აბა სამყაროს ეს თქვენი ნაბიჯები? იმედი გაქვთ რაღაცის? ამოვიდა, ხო? სიყვარულის უკმარისობა. არასაკმარისი სიყვარული ამ ურთიერთობაში. არასაკმარისი სიყვარული, რომელსაც არ აპატიებთ თქვენ ამ ადამიანს, ხო? და გადიხართ თქვენ მისგან. ჯობს ისევ ქალი გავიდეს, რომ ნაკლებად იყოს შეურაცხყოფილი მამაკაცისგან. და მამაკაცი კი მონახავს თავის გზას და უცბად მონახავს ვიღაცას. მოდით ვნახოთ, იცით რა ვნახოთ? რა ვნახოთ, ჩემო კარგო, და თქვენი მომავალი ვნახოთ, ქალბატონებისთვის. თქვენი მომავალი ვნახოთ. აბა, დაიკარგა, დაიკარგა, უნდოდეს და დაიკარგა. ვისაც უნდა, ის იკარგება. აბა ვნახოთ თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი, რვიანის კვერთხები. რვიანის კვერთხები და თქვენ ძალიან მალე შეგხვდებათ ბევრად უფრო კარგი პიროვნება ვიდრე ეს იყო. აბა შეხედეთ, ნახეთ რვიანის კვერთხები. ეს არის პერსპექტივა სასწაული შეხვედრის და სასწაული ურთიერთობის. ორიანის თასები, ხო იცით რომ შეხვედრა არის? ორი ადამიანის შეხვედრა, თანაც თასები გულთან არის ასოცირებული, ხო? ორი ადამიანის შეხვედრა.
კარგი ურთიერთობა, სიყვარული, გაგება, რა ვიცი, ყველაფერი, თანაც პერსპექტიული ურთიერთობა სხვათა შორის. მომავალზე ვსაუბრობთ, თქვენი ურთიერთობა, მომავლის. ეს ისეთი შემთხვევაა, როცა წარსულში და აწყოში როიტყვიან არ გწყალობდათ ბედი და ისეთი პიროვნება შეგხვდათ, რომ ეს არასერიოზული რა, ამაზე არ უნდა დაგწყდეთ თქვენ გული. შეგხვდათ ასეთი და წავიდა თავისი ნებითვე ან თქვენ გახვალთ საბოლოოდ მისგან და მორჩა, ასე დასრულდება ეს ყველაფერი. მაგრამ მომავლის კარტებს რა ვუყოთ, როცა არსებობს ასეთი რამე, პერსპექტივა ჩანს აქ, მომავლის ძალიან ძალიან კარგი, თქვენი სიხარული, თქვენი ბედნიერება, აი ეს არის. დასკრინეთ, შეინახეთ როგორც პროგრამა, ისე აინახეთ, აი დასკრინეთ და შეინახეთ, არავის არ აჩვენოთ, ეს არის თქვენი. ისეს გულით გინდათ, რომ აი ასეთი რამე მოხდეს და მოხდება კიდევაც, იმიტომ რომ ესეს დაგეხმარებათ, ესეს დაგეხმარებათ და აუცილებლად როგორც ვიზუალიზაცია, როგორც ფენგშუი, აი ისე ფენგშუის პრინციპით, აი ისე ასრულდება თქვენ ცხოვრებაში ეს დიდი ბედნიერება. დიდი მადლობა ჩემო მეგობრებო, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, გამოხატეთ თქვენი მოწონება, თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ თქვენთვის, ტაროსი და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. არ მახსოვს ჩემი ტელეფონის ნომერი, გამოვაცხადე? 599-577-343. ეს არის ჩემი ტელეფონის ნომერი. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.